ძალიან კარგ ფორმაში ვიყავი, სად ვიყავი ჩემპიონობისთვის და აგვეჟღერებინა საქართველოს ჰიმნი, მაგრამ მოხდა ისე, რომ ძიუდოა ერთ წამს არ ყვატიობს და ნუ ერთი წამი და უკვე ყველაფერი დამთავრებულია. მაგრამ უმადურიც არ ვარ, ავიღე მესამე ადგილი საქართველოს, შევძინე კიდევ ერთი მედალი და ნუ ამ ყველაფერი და თქმა უნდა გახარებული ვარ. თქმა უნდა ყველაფერი აქეთ მინდიოდა, რომ მედალაში ერთმანეთს უნდა შეხვედრილიყავით ფინალში და მომხდარიყო, მეგონი არაზოს არ არის, რომ ორი ქართველი ერთმანეთში მსოფლიო ჩემპიონს იყო შეხვედრილი და ნუ ვერ შევძელით, მაგრამ რა თქმა უნდა, მთელი დრო წინა კიდევ 6 თვეში უკვე ახალი მსოფლიო ჩემპიონატია და უკვე იქ შევეცდებით, რომ ესე ფინალი ვიჭიდავთ და საქართველოს ჰიმნი ავეჟღებით.